დასაქმება ჯანდაცვის, ხელმისაწვდომობა და სოციალური პირობების გაუმჯობესება. ეს არის საკითხები, რომლებიც რუსთაველებმა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატთან შეხვედრისას განიხილეს. ზვიად, ძიძიგურმა, მესხიშვილის ქუჩის მოსახლეობას კოალიციის საარჩევნო გეგმა გააცნო. შეხვედრაზე პატიმრების, ოჯახის წევრებიც მივიდნენ, რომლებიც დაინტერესდნენ, როგორი იქნება სასამართლო სისტემა და გადაიხედება თუ არა დანაშაულის შეკრები თოფის წესი. ძირითადი პრობლემები ეს არის უმუშევრობა, ჯანდაცვა, სოციალური ფონი მთლიანად. აქ ჩვენ ნახეთ ინვალიდი მამაკაცი, რომელსაც ერთი ფეხი არა აქვს საერთო და 70 ლარად იძულებულია თავისი თავი მარტო ერჩინოს. ბიზნეს დიდი მოლოდინი მაქვს. ერთი ქართული სულის პატრიოტი ადამიანი არის. ჯერ მაგას გძნო პირადად. მოლოდინი გვაქვს, რომ უკეთესობისკენ, რომ აი საერთოდ საშუალო ფენის ხალხს შეგვეძლო შეულო ან პენსიონერებს ცხოვრება, რომ აი წამალი, წამის ყიდვა მაინც შეგვეძლოს.